მოგესალმებით ქართულ შეძურ ინსტიტუტის სახელით. ჩვენი ინსტიტუტი სწავლება არის ონლაინით. ნება მიგოძეთ, წარმოგიდგინოთ ჩვენი ინსტიტუტის დირექტორი, პროფესორი კალბატონი ნანა ჯანიშვილი. გამარჯობათ. ჩვენ გვინდა დღეს ვისაუბროთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემაზე, რომელიც დღეს არის ადამიანის უფლებების თვალსაზრისით, არამარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ეს არის გენდერი, გენდერული თანასწორობა. ანუ გენდერი, ეს არის სოციალური სქესი, ანუ ქალთა და მამაკაცთა თანასწორობა საზოგადოებაში, მათი თანასწორი უფლებები მიიღონ მონაწილეობა როგორც პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში, ასევე ეკონომიკურ გადაწყვეტილებებში, ასევე საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროში. რა მდგომარეობა ამ თვალსაზრისით მთელი მსოფლიოს მასშტაბით და საქართველოსთვის? საქართველოში ეს პრობლემატიკა ახლა ხანს დაინერგა. ერთი 10 წელია ამაზეა ლაპარაკი. ჩვეულებრივ, როდესაც ჩვენ ვიწყებთ ქალთა უფლებებზე და ქალთა თანასწორობაზე საუბარს საქართველოსთან დაკავშირებით, ამბობენ, რომ ქალები საქართველოში არ არიან დაჩაგრულები, ქალებს ყველანაირი უფლებები აქვთ, ქალები, როგორც აღმოსავლეთში ვთქვათ, არ ატარებენ ჩადრს, არ იყიდებიან, თავისუფალი მონაწილეობა შეუძლიათ მიიღონ საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ჩვენ გადავხედავთ დღევანდელ სიტუაციას საქართველოში, ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად თქვათ, რომ როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკური გადაწყვეტილების მიღებაში არამარტო ქალები არ არიან წარმოდგენილი, არამედ საერთოდ ქალთა აზრიც არ არის წარმოდგენილი. კერძოდ, პარლამენტში არის 4% მხოლოდ ქალი. ადგილობრივი მმართველობის და თვითმმართველობის ორგანოებშიც ასევე ძალიან ნაკლებად არიან ქალები წარმოდგენილი. ხლა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ აი ვთქვათ, ქალთა აზრი უნდა იყოს წარმოდგენილი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქალები შეადგენენ საქართველოს მოსახლეობის 52%. და აი ამ 52% მოსახლეობის სოციალური დაკვეთა უნდა აუცილებლად იყოს წარმოგენილი გადაწყვეტილების მიღებაში. უნდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ არაერთხელ ჩავატარეთ კვლევა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ არის საერთოდ გადაწყვეტილების მიღებაში წარმოდგენილი საქართველოში მოსახლეობის სოციალური დაკვეთა. არამედ ქალთა, არამედ საერთოდ მთელი მოსახლეობის. და უნდა მოგახსენოთ, რომ აი როგორც პარალელური ხაზები არ ემთხვევა ერთმანეთს, ასევე არ ემთხვევა საქართველოს მოსახლეობის სოციალური დაკვეთა და ის გადაწყვეტილებები, რომლებიც მიიღება როგორც პარლამენტში, ასევე მთავრობაში. ეს ძალიან დიდი ნაკლი არის მმართველობისა და ამიტომ აი ეს საკითხი აუცილებლად უნდა გადაწყდეს ძალიან დადებითად და ძალიან მნიშვნელოვნად. ახლა ჩვენ როდესაც ვამბობთ ვთქვათ აი გენდერზე და გენდერულ თანასწორობაზე, აქ არ იგულისხმება ვთქვათ მხოლოდ აი ოჯახური თანასწორობა, ან ოჯახში ეს უფლებები. სწორედ ჩვენ უნდა გავამახვილოთ ყურადღება სწორედ აი პოლიტიკურ და ეკონომიკური გადაწყვეტილების მიღებების თაობაზე. ხშირად ამბობენ, რომ აი მე-12 საუკუნეში თამარ მეფე იყო და საქართველოში ეს პრობლემა არ იყო, მაგრამ ეს იყო 800 წლის წინ. და რა მდგომარეობა დღეს? დღეს აი ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებაში ქალთა მონაწილეობის თვალსაზრისით ჩვენ ძალიან დაბალ საფეხურზე ვართ და ვიმყოფებით. ახლა უნდა საინტერესო იქნება საერთოდ საქართველოს მოსახლეობისათვის ესეთი მსოფლიო გამოცდილება, ვთქვათ, რომ გავითვალისწინოთ. აი მაგალითად, ჩვენ თუ შევადარებთ საქართველოს სიტუაციას ისტორიულ ჭრილში, ევროპული ქვეყნების სიტუაციას და აღმოსავლეთის ქვეყნების, ანუ აზიის ქვეყნების სიტუაციას, მაშინ ძალიან საინტერესო სურათი გამოიკვეთება. აი მაგალითად, ევროპაში უნდა მოგახსენოთ, რომ
ქალთა მიმართ ძალიან დიდ ძალადობას ჰქონდა ადგილი შუა საუკუნეებში, შემდეგ თითქმის მეოცე საუკუნის ბოლომდე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ინკვიზიცია, მაგალითად მთელი ევროპის, ევროპული ქვეყნების მასშტაბით, ათასობით ქალს წავდა კოცონზე. საკმარისია გავიხსენოთ მხოლოდ ჟანა დარკის მაგალითი, რომელიც დაწვეს კოცონზე იმის გამო, რომ იყო თავისი ქვეყნის პატრიოტი და დააბრალეს, ასე ვთქვათ, მწვალებლობა. რაც შეეხება სხვა უფლებებს ქალთა, ერთად საარჩევნო უფლებებს, ხომ? აი ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის შვეიცარია, მხოლოდ მეოცე საუკუნის 70-იან წლებში მიიღეს ქალებმა არჩევნებში მონაწილეობის უფლება, ანუ ხმის მიცემის უფლება. მანამდე მათ ეს უფლება არ ჰქონდათ ეს შვეიცარიაში. რაც შეეხება საფრანგეთს, ასევე ქალებს არ ჰქონდათ მონაწილეობის უფლება არჩევნებში, სანამ ეს უფლება მათ არ მისცა დე გოლმა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ისიც იმიტომ, რომ ქალებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს ანტიფაშისტურ მოძრაობაში. ახლა თუ ისეთ ქვეყანას ნახავთ, როგორც არის სკანდინავიის ქვეყნები, თქვათ ნორვეგია, ფინეთი, შვედეთი, დღეს იქ ძალიან მაღალ დონეზე არის გენდერული თანასწორობა, მაგრამ 20-იანი წლების 70-იან 20-იანი მეოცე საუკუნის 70-იან წლებამდე ასევე ქალების საარჩევნო უფლებები იქ ირღვეოდა და არამარტო საარჩევნო უფლებები, არამედ თქვათ უფლება კანონი იყო ისე, რომ ქმარს ჰქონდა უფლება ოფიციალურად ცოლი ფიზიკურად დაესაჯა. ამან გამოიწვია ძალიან დიდი ტალღა ქალთა მოძრაობისა და დღეს შვედეთი სამაგალითო ქვეყანა გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით და არის ყველა დონეზე მმართველობის ომბუდსმენი გენდერის საკითხებში და ეს ყველა სამინისტროში, ყველა სფეროში არის ესეთი ომბუდსმენები, რომლებიც სწორედ გენდერულ თანასწორობას ადევნებენ თვალყურს. მაგრამ ამას დასჭირდა ძალიან დიდი ცვლილებები კანონმდებლობაში. აი მაგალითად, ევროპამ მიიღო ესეთი რეკომენდაცია მთელი ევროსაბჭოს წევრი ქვეყნებისათვის, რომ არჩევნების დროს პოლიტიკური პარტიები იყოს დარეგისტრირებული საარჩევნო სია, პოლიტიკური პარტიების სია, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იქ არის წარმოდგენილი 50% ქალი და 50% კაცი, ანუ თანასწორად. მაგრამ არა ისე, რომ ვთქვათ, აი სიის ბოლოში არის ქალები, არამედ ქალი კაცი, რაც დაარქვეს ციპერის პრინციპი, ანუ აი ელვარითაც იკვრება ვთქვათ სტანსაცმელი, აი ეს პრინციპი. ამ რეკომენდაციას დაეთანხმა საქართველოს მთავრობა და მოაწერა ხელი, მაგრამ დღემდე ვერ მოხდა აი ამ პრინციპის გატარება ცხოვრებაში, ვინაიდან საარჩევნო კანონში და ჩვენი პარლამენტი ამას არავითარ შემთხვევაში არ იღებს. ეხლა რაც შეეხება, თქვათ, აი თუ სად არის, რომელ ქვეყნებში ეს კანონი მიღებული, ეს არის მიღებული მაგალითად ბელგიაში, ეს არის ძალიან სერიოზულად გატარებული საფრანგეთში და ასე შემდეგ. ეხლა გადავხედოთ, თქვათ, აი ამ თვალსაზრისით საქართველოს. ისტორიულად, ბუნებრივია, საქართველოში ჩვენ ყველამ ვიცით, რომ არავითარი, თქვათ, ინკვიზიციის პრინციპები არ მოქმედებდა და ქალი არ დაუწვიათ კოცონზე. ეს ალბათ მართლმადიდებლური ეკლესიის დამსახურება, თუ ყოველ შემთხვევაში საქართველოს ისტორია ასეთ ეგზეკუციას ქალებისას არ იცნობს. ახლა გადავხედოთ აღმოსავლეთის ქვეყნებს. აღმოსავლეთის ქვეყნებში ყველასათვის ცნობილია, რომ ქალი ძირითადად ატარებს ჩადრს, პრაქტიკულად უფლებოა ოჯახში, კერძო საკუთრების უფლებების თვალსაზრისით და შესაძლებელია ქალის გაყიდვა. ოფიციალურად, აი თქვა, ცოლად რომ იყავთ და იქ არის მრავალცოლიანობაც გავრცელებული, ჰარამხანები და ასე შემდეგ. აი არაფერი მსგავსი საქართველოში არ ყოფილა. სწორედ ამან შექმნა ეს მენტალიტეტი ქართულ საზოგადოებაში, რომ ქალი არ არის დაჩაგრული,
საქართველოში და რა საჭიროა საერთოდ აი ამ გენდერზე საუბარი. მაგრამ ნამდვილად საჭიროა. საჭიროა იმისთვის, რომ ქალთა აზრი იყოს წარმოდგენილი გადაწყვეტილების მიღებაში ყველა დონეზე და ყველა სფეროში. რაც არის საფუძველი დემოკრატიისა და მდგრადი განვითარებისა, ასევე სამოქალაქო საზოგადოების შექმნისა.